საკმაოდ ქაოსური მდგომარეობა არის აქ ახლა ტბელაბუსელიძის ქუჩაზე საპატრულო პოლიციის მთავარ სამმართველოსთან, სადაც ადგილობრივებთან ერთად გაზი მოვიდა, წამო. დიახ, ასეთი ვითარება ახლა ტბელაბუსელიძის ქუჩაზე, სადაც მდგომარეობა საკმაოდ დაძაბული არის. თქვენ კადრებშიც ხედავთ ალბათ, რომ აქ ავტომობილი იწვის, საკმაოდ დაძაბული ვითარება არის. მხარეები ერთმანეთს სიტყვიერად, ასევე ფიზიკურადაც უპირისპირდებიან. ისმის სროლის ხმაც, ასევე ცრემსადენ გაზსაც უშვებენ. ვითარება საკმაოდ დაძაბული არის. მე ახლა კადრში ვთხოვ ოპერატორს, რომ გაჩვენოთ თუ როგორ ისვრიან. მოუწოდეთ ყველას რომ გამოვიდეს. იმას კი ვუყვები რომ აქ არიან. ყველას მოუწოდეთ რომ გამოვიდეს ქუჩაში და დადგნენ ჩვენს გვერდით და მიხედონ ამ არეულობას. ძალიან გქონთ. იმას კი რაც ხდება თქვენ ძალიან კარგად ხედავთ რაც ხდება აქ, რა მდგომარეობაში არის ყველა ჩვენთაგანი, რამოდენიმე მოქალაქე სასწრაფოთი გადაიყვანეს დაზიანებული. რეჟიმის წყლებს თუ ისრიანო, რო კითხულობთ, რეჟიმის წყლების მეც ასისრიან. რა უნდა გითხრათ, რა ებს გვესრიან და სახლებზე და რაღა უნდა გითხრათ. სახში ხوار ჩამოვასყიდეთ. აგი თვალში რომ მოხდეს, ეხლა რაფერი იქნება ამ თავში. რა ვითარება არის? ახლა რასაც უყურებ ის ვითარება. დაშავებულები როგორ და ძალიან ბევრია და დაშავებულებს სასწრაფოებს მიყავს ხალხი, ვერ ხსებ ხო ხართ აქ და ხო უყურებ. მოდი.
შინაგან საქმეთა მინისტრმა ბათუმში დაკავებული პირები უკვე გაათავისუფლა, როგორც გიორგი მღებრიშვილმა ჟურნალისტებს განუცხადა, აღნიშნული პირების გათავისუფლების თაობაზე აჭარის მთავრობის თავმჯდომარის თხოვნა გაითვალისწინა. შინაგან საქმეთა მინისტრის განმარტებით გათავისუფლების მიუხედავად აღნიშნული პირების წინააღმდეგ ადმინისტრაციული წარმოება არ შეწყვეტილა. საჭირო თუ გახდა დამატებითი ძალები იქნება მობილიზებული. მისი თქმით, საჭირო თუ გახდა, აცხადებს მღებრიშვილი, საკადრო გადაადგილებიც იქნება განხორციელებული. მღებრიშვილის თქმით, ყველა ის პირი, ვინც თავის თავს კანონზე მაღლა აყენებს, უმკაცრესად იქნება დასჯილი. გთავაზობთ მღებრიშვილის კომენტარს. რა ინფორმაცია გაქვთ დაზარალებულების შესახებ? რა ინფორმაცია? მე მივემგზავრები ბათუმში, რათა ადგილზე გავერკვე შექმნილ ვითარებაში. მე გავითვალისწინე აჭარის მთავრობის თავმჯდომარის თხოვნა, რომ გამენთავისუფლებინა ადმინისტრაციული წესით დაკავებული პირები, მიუხედავად იმისა, რომ მე ადამიანები გავანთავისუფლე, მათ მიმართ ადმინისტრაციული სამართალწარმოება არ შეწყვეტილა და მე შემიძლია გითხრათ, რომ ეს ადამიანები აუცილებლად სასამართლოს წინაშე წარსდგებიან. ის რაც ეხლა ბათუმში ხდება, ეს არის ყოვლად მიუღებელი, ამაზრზენი და ცალსახად მინდა გითხრათ, რომ მსგავსი პროვოკაციული მოქმედებები ვერავითარ შემთხვევაში ვერ შეუშლის ხელს კანონის აღსრულებას, სამართალდამცავთა მუშაობას და ყველა ის პირი, ვინც თავის თავს კანონზე მაღლა აყენებს, უმკაცრესად იქნება დასჯილი. უნდა ვიცოდეთ ყველამ, რომ ჩვენ ყველანი ვართ კანონის წინაშე თანასწორნი და ყველანი ერთიანად, ერთნაირად ვაგებთ პასუხს კანონის წინაშე. არ მესმის არაფერი. რამდენად კანონიერად მოხდა? საჭირო თუ გახდა, დამატებითი ძალებიც იქნება მობილიზებული, საჭირო თუ გახდა, საკადრო გადაადგილებებიც იქნება, ესე ვთქვათ, განხორციელებული, მაგრამ ამ ეტაპზე მე ვერაფერს ვერ გეტყვით ახლა. კიდევ ერთხელ გიმეორებთ, მივემგზავრები ბათუმში იმისთვის, რომ ადგილზე გავესნო შექმნილ. ეს განცხადება შინაგან საქმეთა მინისტრმა ბათუმში ჩამოსვლამდე გააკეთა, ის ეხლა ბათუმში იმყოფება და ჩვენ მოგვიანებით მოგაწვით ინფორმაციას თუ რა განცხადებებს გააკეთებს შინაგან საქმეთა მინისტრი. ეხლა კი გადავდივართ სტუმართან, ასმად დიასამიძე იყოფება ჩვენთან სტუმრად, ნაციონალური მოძრაობის წევრი, აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი. ღამემშვიდობისა, ქალბატონო ასმად. რომ შეაფასოთ ის ვითარება, რაც ბათუმში ხდება, რას უკავშირებთ თქვენ, ქალბატონო ასმად, ასეთ დაძაბულ ვითარებას? კიდევ ერთხელ მივესალმები ამ გვიანღამით თქვენს მაყურებელს, ჩვენს მაყურებელს. ზოგადად ამ ინციდენტისა და შემდეგ მოსახლეობის შეკრების თაობაზე თვითონ მოსახლეობამ დაგვირეკა ჩვენ, ამ დროს სამსახურში ვიყავით. რა თქმა უნდა, მობილური ჯგუფი გავიდა, შემდეგ ყველანი ჩავერთეთ. იმთავითო ძალიან დიდი გაღიზიანება იყო მოსახლეობისა. საპატრულო პოლიციელის მიმართ. ზოგადად მინდა გითხრათ, რომ ამ ბოლო პერიოდში ძალიან ხშირად ისმის საყვედურები საპატრულო პოლიციის მიმართ და ძალიან გულდასაწყვეტია, რომ ეს ინსტიტუცია, რომელიც წლების განმავლობაში განსაკუთრებულ პატივისცემას იმსახურებდა საზოგადოებისა, შენელდა, მინელდა ეს პატივისცემა და პირიქით ძალიან ბევრი ადამიანისგან მომისმენია განაწყენებაც, აგრესიაც. ანუ ფიქრობ, რომ ერთგვარი უფლებამოსილების გადამეტებაც ხდება ხშირ შემთხვევაში. პირველ რიგში ჩვენ ადამიანები ვარ და კანონსაც ხო ადამიანი ქმნის. ამიტომ პირველ რიგში ადამიანურობა არ უნდა დაკარგოს. დღევანდელი ინციდენტიც, როცა შვილმკვდარი მამა აფთიაქიდან გამოდის და მას აგრესიულად ელაპარაკები, როცა ის რაღაც გარკვეულ ისეთ გამოუვალ ვითარებაში, ავადმყოფი მანქანაში უზის, ეს თვითმხილველებისგან მოწოდებულ ინფორმაციას გაწვდით, ძალიან გულდასაწყვეტია, რომ საპატრულო პოლიციის თანამშრომლის მიერ არ იქნა ეს ადეკვატურად აღქმული და კიდევ ვიმეორებ, რომ პირველ რიგში ჩვენ ვართ ადამიანები, რომელიც ქმნიან კანონს და ვაქცევთ, რა თქმა უნდა, კანონმორჩილი უნდა ვიყოთ ყველანი, მაგრამ არის განსაკუთრებული შემთხვევები და დღევანდელი დღეც იყო განსაკუთრებული შემთხვევა. რაც შეეხება ამ ინციდენტს, აი შემდეგ იმ მოქმედებიდან პირველ რიგში ხელისუფლებამ გამოიყენა გადამეტებული ძალა, იმიტომ რომ მე იქ ვიმყოფებოდი. მე ვუყურებდი, როგორ ექცეოდა ხელისუფლება ადამიანებს, ჩვეულებრივად ჩამოხურულები ვიყავით პირველ პერიოდში, რომ იქნებ როგორმე თავი დაგვეღწია ამ აგრესიას, არ შეხებოდნენ ადამიანებს, ცდილობდნენ ძალით რაღაცნაირად ტროტუარზე აერეკათ
ეს ადამიანები. იმთავითვე მოსახლეობა ითხოვდა ხელმძღვანელის მოსვლას, რომ ადგილზე გარკვეულიყო ყველაფერი ეს, რა თქმა უნდა, არავინ მოვიდა და მოხდა ის, რაც მოხდა. შემდეგ მთელი ეს მასა დაღიზიანებული ხალხისა და განსაკუთრებით მინდა გითხრათ, რომ ჯერ ერთი მოთმინებასაც საზღვარი აქვს და გაგიგონიათ სული კისერში ამოვიდა გამონათქვამი, ზუსტად ასე იყო და აი სულ რაღაც 2 საათში მოიყარა თავი ძალიან დიდმა მასამ ხალხის. გავაკეთოთ ასმათ, ვრცელდება ინფორმაცია და რამდენიმე კომენტარი გაკეთა იმის შესახებ, რომ ეს მოსახლეობა არის მართული, სიტუაცია არის მართული. თქვენ როგორ შეფასებთ, არის თუ არა ეს მართული ადამიანები, თუ ეს ყველაფერი ხდება ავტომატურად? ეგ არის სისულელე, კიდევ ვიმეორებ, რომ ვის მიერ უნდა იყოს მართული ეს ხალხი. თქვენ თვითონ ხედავთ, რამდენად განაწყენებულია საზოგადოება, რამდენად დაბოღნილია უკვე ხალხი და დღევანდელი დღე გამოვლენება იმ მოთმინებისა, რასაც ეს ადამიანები ამ 5 წლის განმავლობაში ითმენენ და ბოლოს და ბოლოს აი დღეს მივიღეთ მთელი ის აგრესია, რაც იყო დაგროვილი ამ წლების განმავლობაში. მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან გული დამწყდა, დავინახე რამდენიმე ჩემი კოლეგაც იქ მისული, სულ რამდენიმე თვის წინ და ერთი თვის წინ დაახლოებით დააკავეს უმაღლეს საბჭოს დეპუტატმა. მინდა გითხრათ, რომ პრეცედენტი არ ყოფილა არასოდეს უმაღლეს საბჭოს დეპუტატის დაკავებისა, არც ერთი ჩემი კოლეგა იქ არ ყოფილა, არ გამოსარჩლებია და დღეს აი ძალიან ცუდია, ბევრი ადამიანის გამო ვისმინე და წეღანაც რამდენიმე ჩემი კოლეგა როცა პირდაპირ ეთერში ინტერვიუს აძლევდა, აი ღია შეურაცხყოფას აღენებდა ხალხი, რომ თქვენი ბრალია, ნუ იტყუებით და ასე შემდეგ. არავის მიერ მართული ეს არ არის, ეს არის საზოგადოების პროტესტი დაგროვილი ამ წლების განმავლობაში. ხელისუფლება, რომელიც თავის მოქალაქეებს ამ სახით ელაპარაკება რეზინის ტყვიებით, უშვებს ცხენსადენ გაზს, აშინებს თითქოს ადამიანებს პირიქით, ის უფრო მეტ დარტყმას მიიღებს და მე გარწმუნებთ, რომ სწორედ ამ ხელისუფლების დემონტაჟი სწორედ აჭარიდან დაიწყება და დღევანდელი დღე იქნება ამის დასაწყისი. რაც შეეხება აქციის მონაწილეების მთავარ მოთხოვნას, ქალბატონო ასმათ გადადგეს კახაბერ ბუხრაძე სამართლის უფროსი. თქვენ ეთანხმებით თუ არა ამ მოთხოვნას და იქნება თუ არა ასე თქვენი თხოვნა ეს მოთხოვნა? ჩვენმა პარტიამ გააკეთა შესაბამისი განცხადება. ჩვენ მოვითხოვთ თავრობის გადადგომასაც, ვადამდელ არჩევნებსაც და რა თქმა უნდა ბუხაიძის გადადგომასაც. ეს უპირობო ჩვენი მოთხოვნაა. მადლობა ქალბატონო ასმათ. ასმათ დიასამიძეს პასუხობდა ჩვენს კითხვებს აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი ნაციონალური მოძრაობიდან. აქციის დაშლის მიზნის სპეცრაზმად სრემცადენი გაზი გამოიყენა, როგორც უკვე გითხარით, მანამდე კი აქციის მონაწილეებმა სპეცრაზმის წევრებს და სამართალდამცველებს ქვები დაუშინეს. ამის შემდეგ სპეციალური დანიშნულების რაზმი პოლიციის შენობაში შებრუნდა და შენობის ეზოში განლაგდა. შემდეგ კი სამართალდამცველებმა აქციის დაშლით მიზნით სრემცადენი გაზი კვლავ გამოიყენეს. და როგორც თქვენ კადრში ხედავთ, ამოყირავებული არის ავტომობილები, დამწვარია. ხედავთ, რომ სამართლოს შენობის მიმართ აქციის მონაწილეები ფოიერვერკებს ისვრიან, ქვების დახმარებით აზიანებენ მანქანებს. ცეცხლი არის რამოდენიმე ლოკაციაზე, როგორც ხედავთ კადრში. სიტუაცია არის უკონტროლო. აქციის დაშლის მიზნით, როგორც უკვე გითხარით, სამართალდამცველებმა გამოიყენეს სრემცადენი გაზი და როგორც აქციის მონაწილეები ამბობენ, რეზინის ტყვიები. არის ათეულობით დაშავებული, მათ შორის სამართალდამცველებიც. წავიდეს. რატომ? სახში. რატომ? სახში, იმიტომ ღირსება არა აქ აქა. აქა გვინდა ჩვენ აჭარელი, ქართველი და ჭეშმარიტი ადამიანი. ვინმეს თათრობას, ვინმეს აი იმას კი არ უნდა მიანიჭოს ყურადღება, რომ ვინმე თათარია. ჩემზე მაგარი ქართველი რომელია, მაჩვენეთობა? სამართლოს ეზოში ვიდექი მე, მაგ წინააღმდეგობის გაწევა არა, წინააღმდეგობის გაწევა იმას ნიშნავს, რომ მე ან ქვას ვესვრი, ან ხელკეს დავარტყამ, ან რამეს მოიმიქმედებ, ისეს რომელიც უკანონოა. მაგრამ ეს უკანონობა მათ ჩაიდინეს, ბატონო. ეს არის უკანონობა.
როგორც უკვე გითხარით, ათეულობით დაშავებულია, განსაკუთრებული დაზიანებები კი ირაკლი ჭეიშვილს, საჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატს, ქართული ოცნებიდან აქვს მიყენებული, მას თავის არეში აქვს, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი დაზიანება მიღებული. მას სავარაუდოდ აქციის ერთ-ერთმა მონაწილემ ქვა ესროლა, ის გამოც მან მძიმე დაზიანება მიიღო. იგი ახლა როგორც ჩვენთვის არის ცნობილი რესპუბლიკურ საავადმყოფოში იმყოფება. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა, როგორც ვიცით, სტაბილურია. როგორც ხედავთ, კადრში დაშავებულებს ცემსადენი გაზი არის გამოყენებული, მათ წინააღმდეგ და რეზინის ტყვეები, როგორც აქციის მონაწილეები ამბობენ. დაშავებულთა უმრავლესობამ გაზით მიიღო ინტოქსიკაცია, სწორედ გამოყენებული გაზით. ჭეიშვილის მდგომარეობა, როგორც ხედავთ, სტაბილური არის. აი ხედავთ თუ რა დაზიანება მიიღო მან სახის არეში. როგორც მოგვაწევს ინფორმაცია, მას ქვა ესროლეს. მოლაპარაკებები როცა მიდიოდა, მაგდოს პოლიციის ეზოში ვიყავი და მაშინ ნასროლი ქვა მომხდა, აი ამ ადგილას მაქვს მონახული, აქ მაქვს მოტეხილობა, აი საფეთქელთან და ყბას შორის არ ვიცი იმ ძვალს რა ქვია. შესაბამისად, დილით ოპერაციას მიგეთებ. დილით ოპერაციას მიგეთებ? კი, ანუ დღეს უნდა გაეკეთებინათ, მაგრამ მე გადავწყვიტე, რომ ჯერ გამიყუჩეს ახლა ანესთეზიით და ადგილობრივით და დილით გამიკეთებინ ოპერაციას. აქციაზე რა ვითარება იყო ბატონო ირაკლი? მე არაფერი არ ვიცი, რაც ქვა მომხდა იმის შემდეგ როგორ განვითარდა მოვლენები არ ვიცი და მანამდე იყო მოლაპარაკება პოლიციას, ანუ აქციის მონაწილეები რასაც ითხოვდნენ, პრაქტიკულად ყველაფერს აკმაყოფილებდა პოლიცია, ანუ დაკავებულების გამოშვებას. და ამ პროცესში ვიყავით, მაგრამ აქციის ვითომ და მშვიდობიანი მონაწილეები სისტემატურად ამ ქვებს ისროდნენ. ამ საათების განმავლობაში რა ეს მონაწილეები და ანუ ერთ-ერთი ქვა მომხდა მე. პოლიციის მხრიდან ძალის გადამეტებაზე იყო საუბარი. absolutურად პოლიცია ადგილიდან არ ეხანებოდა და ახლა მე რაც ამოვედი იქიდან მე რა მოხდა არ ვიცი და პაციენტი შემოვიდა ურგენტულად, პაციენტი ჩავტარდა პირველადი გამოკვლევები, ჩატარებული აქვს კომპიუტერული კვლევა. კომპიუტერულ კვლევაზე აღინიშნება პრიმარის სკალის მოტეხილობა და საჭირო არის ოპერაციული მკურნალობა, მოტეხილი ფრაგმენტების ჩასწორება თავის ფორმაში. სხვა პაციენტების შესახებ რა ინფორმაცია? სხვა პაციენტების შესახებ ვერაფერს ვერ მოგაწოდებ, თვითონ მეტი პაციენტი მე არ მინახია. ხო, პაციენტს საჭიროებს ოპერაციულ მკურნალობას, მოტეხილი ფრაგმენტების ჩასწორება. აჭარის ჯანდაცვის მინისტრი ზაალ მიქელაძის ინფორმაციით, მთავარ სამმართველოსთან განვითარებული მოვლენების შედეგად ბათუმის საავადმყოფოებში 21-ზე მეტი პირი შეიყვანეს. როგორც ზაალ მიქელაძემ განაცხადა, მათ ნაწილს დახმარება უკვე გაეწია და კლინიკებიდან გაწერილია. აჭარის ჯანდაცვის მინისტრის ინფორმაციით, დაშავებულთა შორის რამდენიმე პოლიციელია. ამასთან, როგორც მიქელაძემ აღნიშნა, რამდენიმე პირმა ცემსადენი გაზის გაშვების შედეგად ინტოქსიკაცია მიიღო. გთავაზობთ კომენტარს ზაალ მიქელაძის. კლინიკებში შემოყვანილი იქნა 21 პაციენტი, რომელიც ნაწილდება ესე რესპუბლიკურ კლინიკურ საავადმყოფოში 11 პაციენტი და აქ სადაც იმყოფებოდა რეფერალურში 10 პაციენტი, თუმცა ეს უმეტესი მათგანი იყო ამბულატორულ მკურნალობაზე და გაწერილია 5 პაციენტი უკვე რესპუბლიკურიდან და 5 ამბულატორულ მკურნალობაზე რეფერალურიდან, თუმცა რესპუბლიკურში რჩება 2 პაციენტი დაკვირვების ქვეშ, მათ შორის ერთი არის დეპუტატი ირაკლი ჭეიშვილი, რომელსაც საავადმყოფო
და აქვს ყრიმალი ძვლის მოტეხილება პირველად რენტგენოლოგიური კვლევით, ეხლა მიდის კომპიუტერული ტომოგრაფიული კვლევა და გადაწყდება საკითხი ოპერაციული ჩარევის საჭიროების შესახებ. ძირითადად რა ჩივილებით შემოვიდა პაციენტების სამედიცინო დაწესებულებებში? ძირითადი ნაწილი ჩივილების ეს იყო ტრავმები, ძირითადად თავის არეში, ზედაპირული ჭრილობები და ტრავმები, რაც ავარაუდოდ, როგორც ირაკლი ჭეიშვილის შემთხვევაში, იყო გამოწვეული, როგორც ბატონი ირაკლი ამბობს და სხვა პაციენტები ქვის დარტყმის შედეგად. და ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში გვიერთდება რესპუბლიკური პარტიის წევრი ირაკლი ჩავლეიშვილი. საღამომშვიდობისა, ბატონო ირაკლი, თქვენ უშუალოდ მოინახულეთ დაშავებულები, რომ გითხრათ როგორი არის მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა, თუ იცით სხვა დაშავებულის მდგომარეობა როგორ არის და საერთოდ ბოლო ინფორმაციას თუ ვფლობთ რა ხდება ქალაქში. შვიდი საღამოსი რა მოგახსენოთ, ხედავთ როგორ განვითარდა ჩვენს ქალაქში მოვლენები და ძალიან სამწუხაროა. ჩვენ მე და ბატონი თემურას ყურაშვილი ვიყავით ეპიცენტრში, როდესაც მოხდა ეს შეტაკება და როგორდაც შეგვეძლო ვაშუშმინებდით მოსახლეობას, რომ არ გამოიყენებინა ახალგაზრდებს განსაკუთრებით ქვები, თუმცა მეორე მხრიდანაც ძალადობა იყო ცეპსადენი გაზი და ბენზინის ტყვიების სახით. ჩვენ ასე აღარ უნდა ველაპარაკოთ ერთმანეთს, მე მეგონა რომ არ მოხდა რა ჩვენს ქალაქში მიტინგი რო არ ყოფილიყავი 1978 წლიდან მოყოლებული და 7 ნოემბრის შემდეგ მართალია ვერ წავუმეძნა თუ კიდე გაზის ყლაპა მომიწევდა და ასეთი დაპირისპირება. ჩვენ ისევ იმ წრეზე მივდივართ, რაც სამწუხაროა ძალიან. ჩვენ ადამიანები ერთმანეთს ასეთი ენით არ უნდა ველაპარაკებოდეთ. მე ვფიქრობ, რომ ეს იყო მხოლოდ საბაბი, მიზეზები სხვა არის, მიზეზები დაგროვდა სამწუხაროდ და მე კარგად მენიშნა რამდენი ცოტა ხნის წინ, როდესაც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი პირიკაშვილმა განაცხადა, რომ სახელმწიფოებრივი აზროვნების პრობლემა არის ქვეყანაში და მე ვეთანხმები, ნამდვილად სახელმწიფოებრივი აზროვნების პრობლემაა ზოგადად, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც ეკუთვნიან სხვადასხვა პარტიულ ორგანიზაციებს, არ უნდა იღებდნენ, თქვა ის არ უნდა უხარუდეთ, კარგად გამიგეთ, რომ ცუდად მიდის საქმე. ჩვენც ვართ ოპოზიციაში, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ სახელმწიფოებრივად ვაზრუნებ და ეს ცუდად მოუბრუნდება ქვეყანას. ანუ თქვენ ხართ იმის მოძებნა კონკრეტულად, რომ რომელიმე პარტიის წევს მსგავსი ზოგიერთმა პარტიის წარმომადგენელმა ძალიან ცუდი განცხადება გააკეთა იმასთან დაკავშირებით. აჭარა ძალიან ფაქიზი რეგიონია, მოგეხსენება თქვენ და ჯერ კიდე ილია ჭავჭავაძიდან მოყოლებული მთელი საქართველოს ხელის გულზე ატარებდა აჭარას და უფრთხილდებოდა აჭარის წარსულს და რომელ განცხადებას გულისხმობთ ბატონო ირაკლი თუ შეიძლება? მე ნებისმიერ განცხადებას, რომ ის ჩვენ გავიარეთ ბნელით მოცული პერიოდი 90-იანი წლების, როდესაც კუთხრობის ნიშნით თქვა და არჩევდნენ ადამიანებს. ეს წარსულს ჩაბარდა მეგონა, მაგრამ ზოგიერთები ამას პროვოკაციის მიზნით დღესაც იყენებენ და ასე არ შეიძლება ჩვენ ასე სახელმწიფოს ვერ ავაშინებთ. უნდა გითხრათ, რომ მე მართული მგონია ეს პროცესები არაერთი მიტინგი ამას ალბათ გამოძიება დაადგენს, აუცილებელია ამ საკითხების გამოძიება, იმიტომ რომ ჩვენ წინ ვერ წავალ. რა მაქვს ხედულობაში? რამდენიმე დღით ადრე საზოგადოებრივ ქსელებში ანონსი გამოშვება, რომ აი ნახეთ საპატიოს უფროს რა დღეში ჩავაგდებთ და ისინი რამდენიმე განცხადებას გაკეთდა მანამდე ორი დღის წინ მაგალითად მე ვფიქრობ, რომ არიან ძალები, რომლებსაც აწყობთ ასეთი პროვოცირება ჩვენს ქვეყანაში და არიან ადამიანები, რომლებიც მართლაც ალალად ფიქრობენ, რომ ძალადობა ხდება მათ წინააღმდეგ, მაგრამ ვიღაცები იყენებენ ამ საკითხებს, რაც ცუდია. არ შეიძლება ჩვენი ქვეყნის ბედით ვითამაშოთ და თქვა ასეთი განცხადებები ჩაბარდა წარსულს ჯერ კიდე ასლან აბაშიძის პერიოდიდან მოყოლებული და ახლა ვიღაცას თუ უნდა ამის გამოყენება ეს არ გამოვა აჭარაში, იმიტომ რომ როგორც გავრცელდა ინფორმაცია, ბატონო ირაკლი სპონტანურად წამოვიდა ეს მე ზუსტად მაგას სპონტანურად არ შეიძლება ასეთი რაღაცები რომ მოხდეს. ვიღაცებმა ეს დააპირეს და შემდეგ ჯინი რომ გამოუშვეს ბოთლიდან, შემდეგ უმართავი გახდა სიტუაცია და ვეღარ შეძლეს ამ სიტუაციის რეგულაცია. უნდა გითხრათ, რომ აღ არის ძალები, ყველა და თავარია ეს მექანიზმი მოიშალა სახელმწიფოებრივი აზროვნების, რაზეც ბატონი კვირიკაშვილი გვეუბნებოდა.
თქვენ ახლა ჟურნალისტი ხართ და გაიხსენეთ, ამ ბოლო წლების განმავლობაში რამდენჯერ შეიცვალა ბათუმში ძალოვანი სტრუქტურების ხელმძღვანელები და ვინ მოვიდა, ვინ წავიდა და მოეშვა ის მექანიზმი და ჩვენ ვაშინებთ სამართლებრივ სახელმწიფოს. სხვანაირად არ შეიძლება ეს ზალადობა ყოველად მიუღებელია როგორც ერთი მხრიდან ისევე მეორე მხრიდან ჩვენ ეს უნდა წარსულს ჩავაბაროთ ეხლა ჩემი წინა მორბედი გამოსვლელი ლაპარაკობდა რომ რეზინის ტყვეები და გაზით არ უნდა ველაპარაკებოდოთ ჩვენ ეს სამწუხარო ტრადიცია გადმოგვეცა ასე ველაპარაკებოდა ჩვენ ნაციონალური მოძრაობა თავის დროზე და მეგონა რომ ეს ჩაბარდა წარსულს მაგრამ ვიღაცას ნამდვილად უნდა რომ ასე გაგრძელდეს მოხდეს ქაოსი და თუ ასე გაგრძელდა ვერც ერთი პარტიის წარმომადგენელი ნორმალურად ვერ იცხოვრებს ამ ქვეყანაში და ამ ჩვენს კუთხეში. აჭარა ფაქიზი რეგიონია, იცით თქვენ საზღვრის სიახლოვეს, რუსეთის ინტერესები, ყველა ქვეყნის ინტერესები არის მოყრილი და ყველა ცდილობს როგორმე დესტაბილიზაცია მოხდეს ჩვენს ქალაქში და ამით ისარგებლონ და შემდეგ აღრეულ წყალში თევზები დაიჭირონ. არ შეიძლება და არ გამოვა მე ამაში დარწმუნებული ვარ რომ გაივლის ამის ანალიზი მოხდება და ეს არის სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართული აქცია. აი თქვენ წარმოგიდგენიათ, როდესაც დეპუტატი დაიჭირეს ამ რამდენიმე ხნის წინ და მაშინ არ მოხდა რა, აი მსგავსი და უბრალოდ მოქალაქემ რომელმაც თქვა რომელიც პატულს არ დაემორჩილა და ადმინისტრაციული სასჯელი გამოუწევეს, ამას მოყვა ამ ხელამბავი თქვენ გჯერავთ ამის და ერთი რაღაც მინდა ვთქვა რომ პასუხისმგებელი პირები, რომლებიც არიან ამ ქალაქში, ყველა ინსტიტუტმა თავისი საქმე უნდა გააკეთოს, თვითმმართველობამ თავისი საქმე უნდა გააკეთოს, ძალოვანებმა თავისი საქმე, სუსმა უნდა იზრუნოს სახელმწიფოს უსაფრთხოებაზე და არ უნდა იყვნენ დაკავებული სხვა რაღაც საქმეებით. რაც ეხება პასუხისმგებლობას, ბატონო ირაკლი, ვინ უნდა აგოს პასუხისმგებლობა? ამაზე არის პასუხი. ყველა ჩვენც ვაგებთ პასუხს. მართალი გითხრათ, მე ერთი თვის წინ საკრებულოს თომაზე, როგორც საკრებულოს თავმჯდომარეს მოადგინე ოპოზიციური პარტიიდან, დავაყენე საკითხი, რომ ახალ დანიშნული არის საპატულოს უფროსი მუხაძე დიახ მე არც ვიცნობ და ძალიან ცუდია რომ არ ვიცნობ როდესაც მე ერთ-ერთი ხელმძღვანელი არ ვიცნობ შევხვდეთ ამ ადამიანს და არის პრობლემები ქალაქში რომელიც არ იცის მან ბათუმი მეორე ქალაქია შეიძლება ეს ახალგაზრდა სადაც მსახურობდა იქ უფრო იოლად გაზდიოდა ასეთი საკითხები მაგრამ ქალაქი დიდი ქალაქია თავისი სპეციფიკით ასეთ საკითხებზე ვიმსჯელოთ დავეხმაროთ ამ პრობლემების მოგვარებაში დაიწყო პრობლემების მოგვარება რა თქმა უნდა როდესაც კანონი ითვალისწინებს რომ არ შეიძლება თქვათ რაღაც დანაშაული მოხდეს, როდესაც უნდა დავიცვათ მოძრაობის წესები. ამ საკითხებს უნდა ნორმალურად და დინამიკაში მოგვარება და არა თქვათ ნაბანწყალს ბავშვი გადავაყოლოთ და ჯოხი კი არ გადავღუნოთ, გადავამტრიოთ. აი ასეთი რაღაცები არ უნდა და სამწუხაროა, როდესაც სახელმწიფოს პირველი პირები ასეთი მდგომარეობაა ქალაქში უკვე დილით და შუადღიდან მოყოლებული, არც ერთმა პასუხისმგებელმა პირმა, სახელმწიფოს პირველმა პირებმა პრეზიდენტის წარმომადგენელმა გააკეთა განცხადება ამ რამდენიმე ცოტა ხნის წინ არ გააკეთეს განცხადება იმ დროს, როდესაც ასეთი რთული სიტუაცია შეიქმნა. რომ გათავისუფლებულიყვნენ ის ადამიანები თავის დროზე. იმ საპატულოს უფროსის დროებითი გადაყენება მომხდარიყო სანამ არ გაირკვეოდა ვინ იყო მართალი და ვინ იყო დამნაშავე და მოკლება ჩატარებულიყო, ხო დაწყნარდებოდა. არა, მანდამაინც ხისტად უნდა გადაეწყვიტათ ძალოვნურად და არ შეიძლება ძალოვნურად ყველაფერი საკითხის მოგვარება უნდა იყოს შეთანხმებული მუშაობა და ყველა ინსტიტუციამ პასუხი უნდა აგოს იმ ქმედებებზე, რაც მათ ევალებათ. სამწუხაროდ დაკნინებულია თვითმმართველობა, დაკნინებულია აჭარის უმაღლესი საბჭო, აღრეულია ფუნქციები და არ შეიძლება ძალოვანების ხელში ყველა ძალაუფლების თავმოყრა აბსოლუტურად ყველანაირი ძალაუფლება თავმოყრილია ძალოვნების ხელში და შედეგი სახეზეა. გასაგებია ბატონო ირაკლი, მადლობა. ირაკლი ჩავლეიშვილი იყო პირდაპირ ეთერში. და ამ წუთებში მე მასნობეს რომ კიდევ ერთი ავტომობილი დაიწვა სამმართველოს ეზოში უკვე უშუალოდ ვიდეო მასალას ვამზადებთ და მოგვიანებით შემოგთავაზებთ. მანამდე კი აჭარის მთავრობის თავმჯდომარე რამდენიმე საათში ბათუმში დაბრუნდება, იგი სტამბულში იმყოფება როგორც იცით. პატარაძე ბათუმის მოსახლეობას სიმშვიდისკენ მოუწოდებს. მისივე თქმით უახლოეს საათებში, როდესაც ის ბათუმში დაბრუნდება, მთავრობის წევრებთან ერთად ჩაატარებს შესაბამის ღონისძიებებს, რათა ვითარება სტაბილური გახდეს. ჩვენს მოსახლეობასთან ერთად ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ შევინარჩუნოთ სიმშვიდე და სტაბილურობა ჩვენს რეგიონში, განაცხადა აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა ვისარგებლო შემთხვევით და
მოუწოდეთ ჩემს ბათუმელებს, ჩემს აჭარლებს, ჩემს აჭარის მოსახლეობას მაქსიმუმ შეინარჩუნონ სიმშვიდე. ვიცი რომ რთული ვითარება არის, ვიცი რომ ნებათა ღელვა არის, ვიცი რომ ქუჩებში გამოსულია ხალხი, მე სულ რამოდენიმე საათი, სულ 2-3 საათი ბრუნდები აჭარაში, გზაში ვარ და სულ რაღაც 2-3 საათი ჩამოფრინდები ბათუმში და შეუერთდები მათ მე მინდა გითხრათ ამ წუთას მე ველაპარაკე საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრს და ვთხოვე მას რათა დაუყოვნებლივ მოხდეს განთავისუფლება ჩვენი თანამემამულეების ბათუმელების რომლებიც დღეს დაკავებულები არიან შინაგან საქმეთა სამინისტროს ქვედანაყოფში იმყოფებიან მე მივიღე პირობა მისგან რომ უახლოეს საათებში სულ მაქსიმუმ 1 საათში მოხდება აბსოლუტურად ყველა ჩვენი თანამემამულის ჩვენი ბათუმელი ბიჭების განთავისუფლება. მე ვიძლევი ამის გარანტიას, როგორც აჭარის მთავრობის თავმჯდომარე. მე მინდა გითხრათ, რომ უახლოეს საათებში ჩვენ ჩავატარებთ ბათუმში შესაბამის ღონისძიებებს, თათბირს, შეხვედრას ყველა რგოლთან, როგორც საკანონმდებლო ორგანოსთან, ასევე აღმასრულებელ ხელისუფლებასთან და ჩვენს მოსახლეობასთან ერთად ყველაფერს გავაკეთებთ, რათა შევინარჩუნოთ სიმშვიდე, სტაბილურობა ჩვენს რეგიონში. ჩვენ ვართ სტაბილურობის გარანტი, ჩვენი ხელისუფლება და ჩვენ არ დაუშვებთ არეულობას, ჩვენ არ ავუყვებით პროვოკაციებს და ვთხოვთ ჩვენს მოსახლეობას, რომ არ აყვენ პროვოკაციებს, არ აყვენ ცალკე სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლების მოწოდებებს. მე კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვიმეორებ, რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ სიმშვიდისთვის და უახლოეს პერიოდში, სულ რაღაც 1 საათის განმავლობაში ყველა ბიჭები იქნება განთავისუფლებული. დანარჩენი მე ხვალ დილიდანვე მექნება საგანგებო შეხვედრები და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ჩვენი რეგიონის კეთილდღეობისათვის. მე ვარ გარანტი, მე ვიღებ პასუხისგებლობას პირადად ზურაბ პატარაძე, რათა რაც შეიძლება სწრაფად დარეგულირდეს ეს საკითხები და ყველას მოუწოდებს სიმშვიდისაკენ. ბატონ ზურაბ, თუ გაქვთ ინფორმაცია დაშავებულების შესახებ, დაკავებულების გარდა გავრცელდა ინფორმაცია, რომ არიან აქციაზე დაშავებულები. დაგეთანხმებით, რამოდენიმე ადამიანი არის დაშავებული, როგორც მოსახლეობის მხრიდან, ასევე სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან. ჩვენი ჯანდაცვის სამინისტრო, ყველა სამსახურები არის მობილიზირებული. ფიქრობ დარწმუნებული ვარ, რომ ყველა სამსახური ყველაფერს გააკეთებს, რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს რეაგირება. რაც მთავარია, კიდევ ერთხელ მოუწოდებ ჩვენ მოსახლეობას სიმშვიდისაკენ და ვფიქრობ, უახლოეს საათებში ეს პრობლემა იქნება დარეგულირებული მეტნაკლებად. ძალიან გთხოვთ სულ ყველას სიმშვიდისკენ მოგიწოდეთ სიმშვიდისკენ და ფიქრობ, რომ კიდევ ერთხელ დარწმუნებული ვარ, რომ უახლოეს საათებში ჩვენ გვექნება სწორი კომუნიკაცია ჩვენს ბათუმელებთან, ჩვენს მოსახლეობასთან და ჩვენ ნახავთ საერთოდ. და გთავაზობთ ახლა ვიდეო კადრებს იმის შესახებ თუ რა ხდება ამ წუთებში ქალაქში, რომელიც ჩვენმა ოპერატორებმა გადაიღეს. ჩვენ თათრები არ ვართ, ჩვენ აჭარლები ვართ და ქართველები ვართ. არ ვართ თათრები, გამიგეთ? და თუ ვინმე თათრები გონი ვართ, თუ არაერთი მანქანა დაიწვა, მინდა შეგახსენოთ 12 საათის შემდეგ დაიძაბა ვითარება, როგორც იცით. დაახლოებით 3 საათის წინ აჭარის პოლიციის მთავარ სამმართველოსთან სპეციალური დანიშნულების რაზმი გამოჩნდა, რომელმაც აქციის მონაწილეების დაშლა დაიწყო, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, აქციის დაშლის მიზნით სპეცრაზმა ცხენმცადენი გაზი გამოიყენა და თქვენ ახლა რეზინის ტყუებს ხედავთ. მანამდე აქციის მონაწილეებმა სპეცრაზმის წევრებს და სამართალდამცველებს ქვები დაუშინეს. ამის შემდეგ კი სპეციალური დანიშნულების რაზმი პოლიციის შენობაში შებრუნდა და შენობის ეზოში განლაგდა. შემდეგ კი სამართალდამცველებმა აქციის დაშლის მიზნით ცხენმცადენი გაზი კიდევ ერთხელ გაუშვეს. და როგორც უკვე გითხარით, დამწვარია რამდენიმე მანქანა, დაზიანებულია ქალაქის ინფრასტრუქტურა, დაშავებულია ათობით პირი. და როგორც მემაცნობეს, აქციის წევრები აგრესიას ჟურნალისტების მიმართაც გამოხატავენ და ეს სიტუაცია უკვე უმართავია, როგორც ხედავთ, კიდევ ერთი მანქანა, რომელსაც აქციის წევრები აზიანებენ.
ბათუმის მოქალაქე ვარ და მე ვაცხადებ ესეთ რაღაცას. ჩვენ ბათუმის მოქალაქეობა ვემორჩილებით კანონს, მაგრამ არა ესეც. 8 ტყვია მომხვდა. ეს ხალხი რა დღეშია უბრალოდ წარმოგიდგენია თქვენა? ეს ხალხი არის გაწირული. ვისი გულისთვის? ერთი ადამიანის გულისთვის? და იძახიან სააკაშვილმა ესაკნა. რას? ვისი გულისთვის? ამ წუთებში შემთხვევის ადგილზე ჩემი კოლეგა თამარ კიკნაძე იმყოფება, ის ისაუბრებს დეტალურად თუ რა ხდება ამ წუთებში ქალაქში. თამარ, მოგესალმებით, გესმის ჩემი ხმა, თუ შეიძლება გვითხრი რა მდგომარეობაა ამ წუთებში ქალაქში. მე არ მესმის. პირებები აქ პერიოდულად იძაბება, ვითარება, შეკრებილები, აქციის მონაწილეები, ქვაფენილებს ყრიან ტროტუარებიდან და ამ ქვებს ესვრიან სამართალდამცავებს ეზოში. ისინი სამართალდამცავები კი თავის მხრივ პერიოდულად უშვებენ ცრომსადენ გაზს და ისვრიან რეზინის ტყვიებს. არის რამდენიმე დაშავებულიც, ჩემს თვალწინ ამ წუთას 2 ადამიანი რომელსაც სამართალდამცავების მხრიდან ნასროლი იარაღი სახეში მოხვდა და დაზიანებული აქვს შუბლი და თავი აქვს დაზიანებული. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ ისინი არ იშლებიან და ელოდებიან სხვადასხვა ძალებს, მოქალაქეებს რეგიონებიდან. ჩვენ ზუსტად არ შემიძლია გითხრათ ამ წუთას მართლა მოდის თუ არა ესკორტი ქობულეთის და ქედის მუნიციპალიტეტიდან. ამ წუთას ისევ გააქტიურდა შეტაკებები, მოსახლეობას ცეცხლი აქვს გაკეთებული საფურავებს. დამწვარი რამდენიმე სამართალდამცავი საპატრულო მანქანა და ამ მოკიდებულ რეზინას ისინი სამართალდამცავებს ესვრიან. სულ ეს არის რაც ამ წუთისთვის შემიძლია გითხრათ. დიახ, აქ დაშავებულებს ვერ აღმოუჩინეს დროულად სამედიცინო დახმარება. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ სპეციალური ეკიპაჟი აქ არ დგას. მადლობა თამარ, ჩვენ მოგვიანებით დაუბრუნდებით თამარ კიკნაძეს, რომელიც აგრძელებს ადგილზე მუშაობას და როგორც მე მაცნობეს, კიდევ ერთი მანქანა არის დამწვარი. ამჯერად სამმართველოს ეზოში არის მანქანა დამწვარი. და როგორც თქვენ კადრში ხედავთ, არ ვიცით ეს არის ის მანქანა თუ არა, რომელზეც საუბრობთ, თუმცა ხედავთ რომ იწვის მანქანა. დიახ, ახლა მითხრეს რომ ეს სწორედ ის მანქანა არის, რომელიც სამმართველოს ეზოში იწვის. ეზოსთან არის სამმართველოსთან არის ხდება ეს ვითარება. და მე შეგახსენებთ, რომ შინაგან საქმეთა მინისტრმა ბათუმში დაკავებული პირები უკვე გაათავისუფლა, რაც ერთ-ერთი მოთხოვნა იყო აქციის მონაწილეების, თუმცა ისინი მაინც არის კადრში ხედავთ თუ კიდევ როგორ უკიდებენ ცეცხლს მანქანას, რომელიც უკვე უშუალოდ სამმართველოს ეზოში დგას. და როგორც იცით, აქციის მონაწილეების მთავარი მოთხოვნა არის პოლიციის სამმართველოს უფროსის გადადგომა, კახაბერ ბუხრაძის გადადგომას ითხოვენ ისინი. ამ მოთხოვნას ოპოზიციის ნაწილიც იზიარებს.
და ახლა გადავდივართ სტუმარზე. დავით ფაციკაძე იმყოფება ჩვენთან სტუდიაში. აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი ქართული ოცნებიდან. ღამემშვიდობისა, ბატონო დავით, შეიძლება გითხრათ, უკვე არაერთხელ გაჟღერდა ინფორმაცია, რომ სიტუაცია არის მართული. თქვენ როგორ აფასებთ ამ სიტუაციას? ვის მიერ შეიძლება იყოს სიტუაცია მართული, თქვენს თუ ასე ფიქრობთ? ხო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მოკლედ ვიტყვი, რომ 100-იანი მიტინგები დაურბევია მიხეილ სააკაშვილს. ადამიანები საერთოდ მშვიდობიანი მიტინგები ადამიანებს ბევრად მეტი გაღიზიანებს უბრალოდ, მაგრამ არასოდეს ყველა დიდ მიტინგზე ვარ ნამყოფი თბილისში, თუ ბათუმში ჩატარებულა ამ დამოუკიდებლობის შემდეგ და მაგით ვამაყობდით და ეს იყო ჩვენთვის საამაყო, რომ არასოდეს ერთი ფოთოლიც კი არ ჩამოვარდნა, ყოველთვის ამით გვიამაყებოდა, რომ შეგნებულად და მოქალაქეებრივ სწორ პოზიციას იკავებდა მომიტინგეები და ერთადერთი იმაზეც კი გვწლებოდა გული, რომ ნაგავრჩებოდა უბრალოდ მიტინგის შემდეგ და ეს რაც დღეს ხდება, რა თქმა უნდა მართულია, რა თქმა უნდა ესაა მიზანმიმართულად ჩატარებული აქცია, რომ დესტაბილიზაცია გამოიწვია ქვეყანაში და სხვა უმართავი პროცესები დაიწყო. ვისი მხრიდან ბატონო დავით, ეს არ ვიცი ვისი მხრიდან, მაგრამ ის რომ სამართალდამცავ ორგანოებმა აუცილებლად უნდა გამოიკვლიონ და საკადრიც პასუხი გაცემ ყველა იმ ადამიანს, ყველა იმ ექსტრემის, ვინც და ანარქის, ვინც დღეს მანქანები დაწვა და სხვადასხვა საქციელს კანონსაწინააღმდეგო საქციელს ჩადიოდა, მაგრამ ერთი ფაქტია, რომ ამ მიტინგის მართვის სადავეებში სპონტანური, როგორც ამბობენ, სპონტანურად დაიწყო, შემდეგ უკვე იყო ნაციონალური მოძრაობა და ერთადერთი პარტია, რომელიც უერთდება იმ განცხადებებს, თუ კი პრობლემა ჰქონდა კონკრეტული პატრულის თანამშრომლის არა კეთილსინდ და მართებულ საქციელს, რაშვაში იყო ამ შემთხვევაში პატრულის ხელმძღვანელი და აქედან გამომდინარე, მხოლოდ და მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობას შეუერთდა ამ იმას. ძალიან დიდი ეჭვი გვაქვს, ძალიან კარგად გვახსოვს ჩვენ ჩანაწერებიც გვაქვს მოსმული, სადაც საბურავების მობილიზაციას ერთი-ორი კარგი იქნება თუ ფეხებზე მექალი მოკვდებოდა და სხვა და სხვა ასეთი ინფორმაციები და გამოიწვია დესტაბილიზაცია და ქმედებები ჩაედინა უნდა ნაციონალურ მოძრაობას თავის დროზე რუსთავი ორის გასაჩერებლად და ძალიან კარგად ჩანდა. მე არ ვამბობ, რომ ყველა ვინც იქ იყო ნაციონალურ მოძრაობის მიერ მართული, მაგრამ საკმაოდ ჯგუფი იყო, რომელიც ძალიან ასე ვთქვათ, მიტინგების მართვაში ამიჯერეთ დიდი გამოცდილება მაქვს და ზუსტად ის რაც მოვიყვანე, მაგალითად ერთი ფოტოც არ ჩამოვარდნა, ყოველთვის მიტინგის მართვის სიტუაციაში მე ვიყავი ხოლმე ერთ-ერთი აქტიური და მე ეგრეთ წოდებული, ვთქვათ, მაორგანიზებელი და ყოველთვის ვცდილობდი ისე გვემართა მიტინგი, საპროტესტო, რომ რამე არ გაფუჭებული იყო და ყოველთვის აქ კი იყო ადამიანების ჯგუფი, რომელიც მიზანმიმართულად იძლეოდა ბრძანებას, რომ ჩაკეტეთ ქუჩა და დააყენეთ მანქანები, აბა შევუტიოთ და ავიღოთ შტურმით სამმართველოს შენობა და ასე შემდეგ. და ასე თავად თქვენს კარგად აღნიშნეთ, ფაქტები არსებობს ამის, რომ შედარება, ზოგიერთი შედარებები ნახე ახლა Facebook-ზე შესული ვიყავი და შედარება 7 ნოემბერს ადარებდნენ. 7 ნოემბერს ჩვენ მშვიდობიანი მოქალაქეებს თავს დაგვესხვა პოლიცია. ხოლო აქ შემთხვევაში იყო პირიქით. მოსახლეობა დაეცა, როდესაც სპეციალურმა ცადა ყოველგვარი გაზის, რეზინის ტყვეების და ხელკედების გარეშე ცადა გაინთავისუფლებინა გზა, ნახეთ რომ წვიმა წამოვიდა ქვების მოუთან რაც მთავარია. ხო შეიძლება სპონტანურად მოხდეს რომ 1-2 ქვა ისროლო თქვა რაც მოკვა ხელში, მაგრამ კარგად ჩანს კადრებში და ტელევიზიებსაც გადაღებული გორა დაყენებული ქვების ზვინები და როგორი წვიმა მოდიოდა რამდენიმე წუთის განმავლობაში შეუწყოდა მოფრინავად ქვები. ასე ორგანიზებულად ქვების მოტანა და მე სამართალდამცავი რასტავა დაშავებულების უმრავლესობა 90% სამართალდამცავია და ერთი ჩემი კოლეგაცაა სერიოზულად დაშავებული. ამას ყველაფერს ვიღაცის ხელი ეტყობა და ვფიქრობ რომ უნდა გამოიწვიოს და ახლა ამ ეტაპზე რა თქმა უნდა საჭიროა რომ და სამართალდამცავ ორგანოებმა მიხედონ მის საქმეს და დააწყნარონ. ზუსტად ამის გამო იყო ის რომ ის ადამიანები ვინც დაკავებული იყვნენ შინაგან საქმეთა მინისტრის გადაწყვეტილებით განთავისუფლებდნენ რომ ეს ამისგან მიუხედავად თავარი მოთხოვნა რაც იყო რომ განთავისუფლებინათ დაპატიმრებული აქტივისტები, იმის შემდეგ მაინც არ ჩერდება ახლაც
ძალიან მცირე ჯგუფი. რაც უფრო თავარ მოთხოვნას ძალიან მცირე ჯგუფი. ჯგუფი. სამართლოს უფროსისა და რამდენად საფუძვლიანია ეს მოთხოვნა სამართლის. მე ცოტა მოგვიანებით ჩამოვედი ბათუმში, მე ვიყავ კობილეთის რაიონში და როდესაც ჩამოვედი, როცა დაიწყო აქცია ამ შემთხვევაში იყო განთავისუფლების მხრივ, შემდეგ წამოვიდა, როდესაც აქ პოლიტიკოსები ჩაერთნენ და სხვა ხალხი, შემდეგ წავიდა უკვე აქციაზე მოთხოვნები, რომ განთავისუფლებიათ პატრულის ხელმძღვანელი. მე რა ვიცი, მე თუმცა მანამდე რამდენიმე დღით გაკეთა განცხადება, რომ ითხოვდა იქ რამოდენიმე მძღოლი იყო შეკრებილი აქციაზე, ანუ თქვენ კიდევ ერთხელ მეუბნე, რამოდენიმე დღის წინ მე მძღოლებისგან არა. ზოგიერთი ადამიანებისგან, რომლებიც ან პოლიტიკურად ანგაჟირებული არიან, ან არასამთავრობოებთან შეიმჩნევიან, იმათი განცხადებები მინახია, მაგრამ მე არ მინახია არც ერთი მძღოლის განცხადება. ჩვენ დასაუბრეთ ხნისნიათ მაგრამ ვიღაცას როცა არ მოწონს, ჩემი ერთი მეგობარიც დააჯარიმეს 200 ლარით დააჯარიმეს, მან სასამართლოში შეიტანა სარჩელი და სასამართლომ დააკმაყოფილა მისი მოთხოვნა. თუ მე ფიქრობს, რომ ის არა სწორად დააჯარიმეს, მიმართოს სასამართლოს, მაგრამ ის რომ მე მესმის არსებობს რაღაც გამონაკისები შეიძლება არსებობდეს, წმინდა ადამიანური ფაქტორების გათვალისწინებას უნდა მოხდეს, მაგრამ სამართალდამცავ ორგანოების წარმომადგენლებზე გინება ხელის დარტყმა, წინააღმდეგობის გაწევა არავის არ შერჩება და არ შეიძლება რომ შერჩეს, იმიტომ რომ ეს გამოიწვევს უმართავ პროცესებს და ვფიქრობ, რომ ეს ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის უკან გადადგმული ნაბიჯი იქნება. პირველ რიგში ყველა ვინც კი გამოვიდა, ვინც არ შეიმჩნევა ჩვენთან კარგ ურთიერთობებში და ოპონირებას გიწევს, გარდა ნაციონალურ მოძრაობისა, ყველას ჰქონდა განცხადებები, რომ მკვეთრად გამოხატული, რომ ამ ეტაპზე უნდა მოხდეს და სამართალდამცავი ორგანოების მხარდაჭერა გამოთქვეს, გარდა კიდევ ერთხელ მივარ ნაციონალურ მოძრაობისა, იმიტომ რომ მოყავდათ აქ იხსენებდნენ პატრულის ქმედებებს, ძალიან გაგონახოს პატრულის ქმედებები, როგორ ექცეოდნენ ვეტერანებს პროტესტის გამოთქმის დროს, მშვიდობიან პროტესტზე, როგორ ექცეოდნენ ყველა ჩვენთაგანს. აქ კიდევ ერთ ჩემმა კოლეგამ სამწუხაროდ ტყუილი თქვა, ეტყობა მას არ ჰქონდა ეს ინფორმაცია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უნდა ცოდნა, რომ აჭარის უმაღლესი საბჭოს წევრი ვიყავი, როდესაც სამჯერ დამაპატიმრეს და სამჯერ ვიყავი დაპატიმრებული. პირველად მოხდა და თურმე პირველად დააპატიმრეს უმაღლესი საბჭოს წევრი ტყუილია და აჭარის უმაღლესი საბჭოს წევრი ვიყავი, რომელიც გავილახე ნიღბიანი სპეცრაზმელების მიერ საპრეზიდენტო არჩევნების წინა პერიოდში 2008 წელს. კარგი ბატონო, და როგორც თქვენ აღნიშნეთ, გამოცდილება გააქვთ აქციების მხრივ და თქვენი რაში არის გამოსავალი აი ამ სიტუაციიდან, რაც დღეს ძალიან მარტივად მე ვფიქრობ, რომ ეს ანარქისტული ჯგუფები ყველა უნდა განაიტრალდეს, სამართალდამცავ ორგანოებმა უნდა გააკეთონ ის, რაც უნდა გააკეთონ. იქ კიდევ ერთხელ მეორე არის მცირე ჯგუფი, ძალზე ეგზექტირებული და ძალზე მომზადებული და კონკრეტულად იციან მოლოტოვის კოქტეილების გასვლა. შეხედეთ, ქალაქის ინფრასტრუქტურა ადრეშია, ადრეში ჩააგენეს. თქვა დამნაშავე არის პოლიცია. რა შუაში იყო ამ შემთხვევაში კიდევ ამბობ ღიობები და ღობურები და სხვადასხვა. არა მარტო პოლიციის მანქანები დაწვეს, სხვა უბრალოდ მოქალაქეების მანქანები დაიწვათ, ატეხეს ერთ-ერთი მარკეტი და სხვა კიდევ საწინააღმდეგო. იქ იყო როგორც პროტესტის გამოთქმა და მართლა გულის შეტკიოდა იმ ადამიანის ახლობლები, მეგობრები, ნათესავები, ვისიც და აქ იყო კიდევ ერთხელ ამბობ ვიღაცის მიერ სერიოზულად ორგანიზებული ჯგუფები, ვინც ქვებს უშენდა სამართალდამცავებს, ვინც წვავდა ამ მანქანებს, თითქმის ერთი და იგივე ადამიანებია სახეებს უცხო და მე არც სახელი და გვარი ვიცი, მაგრამ კადრებში ყველგან ჩანს, ის ადამიანები აქტიურობდნენ, ის ადამიანები ეძახოდნენ, შეჭრილიყვნენ შინაგანსაკუთრებათა სამართლის შენობაში და ასე შემდეგ. პირველ რიგში ყველაფერი უნდა დაწყნარდეს. კიდევ ერთხელ ამბობ, დარჩენილია სულ პატარა ჯგუფი, რომელიც ხან ერთი მხრიდან შეუტევს, თქვა და დაუშენს ქვებს და ინახეთ, რომ ცეცხლს კი მოუგდეს. დიახ, აი სწორედ ამაზე მინდა გკითხოთ, რამდენი მანქანას უნდა მოხდეს ამ ადამიანების ნეიტრალიზება და დაწყნარდეს და რა თქმა უნდა, ხვალ უნდა ჩატარდეს გამოძიება, ყველა დამნაშავე პირმა უნდა ააგოს პასუხი, როგორც თუ შემთხვევაში სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან იყო კიდევ ერთხელ ზალის გადამეტება, ისინი უნდა დაისაჯონ, თუ კი იყო ჩვეულებრივი მოქალაქეების მხრიდან ზალის კანონის დარღვევა, ისინი უნდა დაისაჯონ. ფაქტია, რომ ეს რაც ხდება დღეს და კიდევ ერთხელ ხაზზე გასმინდა თქვა, მე ვარ 7 ნოემბრის აქციის მონაწილე, მე რუსთაველზეც ვყლაპე გაზი და მოვიწამლე რიყეზეც და შემდეგ იმედთანაც 7 ნოემბერს და მინდა ვთქვა, რომ ახლაც ხელისუფლების პირობებში მომიწია, ახლაც მოწამლული ვარ და ძალიან ცუდი ძიმეა ასეთი ქმედება, როდესაც პოლიცია გასიყენებს.
ამ შემთხვევაში ჩვენი პოლიცია არ გამოდის, კონტაქტში არ შემოდის მომიტინგეებთან, ცდილობს გაზით დაშალოს და რომ არ მოხდეს, თქვა ძალის გადამეტება რაღაც ჯოხებით ხელი დაარტყმა, რომ რამე ზიანი მიაყენონ მომიტინგეებს, ხოლო ჩვენ გვახსოვს როგორც გეცოდნენ სხვა მომიტინგეებს. მაგრამ მიუხედავად ამისა, ის გაზის და რამოდენიმე რეზინის ტყუილს კი ვნახე მათ ჩვენეს ახლა თუ გამოიყენეს, ჩემთვის ძალიან მძიმე გადასატანია, მინდა გითხრათ, რომ იმის და მიუხედავად ვფიქრობ, რომ მართლზომიერად გამოიყენა ძალა შინაგან საქმეთა სამინისტრომ, როგორც ადამიანს, რომელიც რამოდენიმე 10 წელზე მეტი ოპოზიციაში ვიყავი და გამოცდილი მაქვს ორი ხელისუფლების რეპრესიული ქმედებები ჩემ თავზე, როგორც ასლანბაშიძის დროს, ისევე მიხეილ სააკაშვილის დროს, ძალიან ამის და მიუხედავად კიდევ რომ პოლიციამ თავს იცავდა და პოლიცია არ იყო მაპროვოცებელი, პოლიციას არ დაურბებია მისით. პროვოცება არ მოხდენია, ჯერ მოხდა პოლიციას თავდასხმის შემდეგ უპასუხეს რომ არ მოხდარიყო, მაინც მძიმე იყო ჩემთვის წმინდა ადამიანურად და მეც არ ყოფილა ჩვენ ასე შევთანხმდით უმაღლესი საბჭოს წევრები, ნაწილი იყო უმაღლესი პოლიციის შენობაში და უმრავლესობა ვიდექით იქ იმ მომიტინგეებთან ერთად და ვცდილობთ რომ ყოფილიყავით მათთან ერთად რომ რაღაც უფრო მძიმე შედეგები არ მოხდარიყო და დავზედით საერთოდ ადამიანებს რომ ხარ ესლურად ეხვეწებოდით. ბატონო, როგორც ხედავთ, ძლიერი ცეცხლი არის და სახანძრო მანქანა აქამდე არ გამოჩენილა არც ერთი სახანძრო მანქანა. სახანძრო მანქანა დგას. რატომ სახანძრო მანქანა დგას დამიჯერეთ იქ გვერდით. სახანძრო მანქანა იქ გვერდით დგას. უბრალოდ ჯგუფი, რომელიც ამ შემთხვევაში ეწევა ამ ანტისახელმწიფო ქმედებებს, ძალიან რთულია სპეცნაზისთვის რომ ამ ჯგუფსაც გამოვიდეს გარეთ და იმიტომ რომ ძალიან დიდი პერიმეტრია, მინდა გითხრათ, ვინც იცის შინაგან საქმეთა სამმართველოს ტერიტორიის, ყველა მხრიდან უტევენ ქვებს ესვენენ და ცდილობენ შიგნით შეღწევას, იმისათვის რომ არ მოხდეს თავარი დიდი უბედურება შეაქციონ თქვა იგივე სამმართველოს შენობაში, სამართალ დამცავების მობილიზება ხდება ამ პერიმეტრზე. ანუ აქციის მონაწილეები უშლიან ხელს სახანძრო ხო, რა თქმა უნდა უშლიან ხელს, იმიტომ რომ შეგიძლიათ ნახოთ კადრების არსებობას, როგორ ურტყავდნენ ჯოხებს სასწრაფოს მანქანასაც, იყო ასეთ კადრების გავრცელდა, ხოლო თავისთავად ერთი სახანძრო მანქანა რომელიც მოვიდა, ისიც დააზიანეს, ამდენად მე ვიცი, საბურავები დაუშვეს და ვერ მიაღწია დანიშნულების ადგილას. მადლობა ბატონო დავით მაციკაძე, აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი, ქართული ოცნებიდან იყო ჩვენი სტუმარი. ეხლა კი სატელეფონო ხაზი არის მალხაზ ჭკადუა, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რეგიონული ოფისის კოორდინატორი. მოგესალმებით მალხაზ, თუ გესმით ჩემი ხმა, როგორ შეაფასებთ თქვენ იმას, რაც ხდება ქალაქში და თუ გაქვთ ბოლო ინფორმაცია, რა ვითარება არის ამ დროისთვის ჭავჭავაძის ქუჩაზე? ჭავჭავაძის ქუჩაზე ამ დროისთვის შეიძლება ითქვას, რომ განუკითხაობა, იმიტომ რომ აგრესიულად განწყობილ მოქალაქეებს არაკავებს პოლიცია. არანაირი, თქვა, შემაკავებელი ქმედება სამართალდამცავი უწყობების მხრიდან არ შეინიშნება, ალბათ რაღაც სტრატეგიის ნაწილია თვალსაჩინო გადაწყვეტილების მიღების პროცესში შინაგან საქმეთა სამინისტრო. მე თავდაპირველადვე ხაზი მინდა გავუსვა იმ გარემოებას, რომ რაც არ უნდა დასაბუთებული იყოს პროტესტი და რაც არ უნდა დასაბუთებული იყოს პრეტენზია პოლიციის მიმართ, ეს არ არის სამართლიანი ფორმა სახელმწიფო უწყებებთან ურთიერთობის. თუ მოქალაქეებს აქვს პრეტენზია ჯარიმებთან დაკავშირებით, მათ შეუძლიათ ეს გაასაჩივრონ, თუ სასამართლოში მათ შორის, თუ აქვთ პრეტენზია კონკრეტული პოლიციელის მხრიდან ძალადობის ფაქტთან დაკავშირებით, მაშინ არსებობს გენინსპექცია და ასევე სასამართლო და ჩვენც როგორც ორგანიზაცია მზად ვართ ამ მოქალაქეებს დაუჭიროთ მხარი, თუ არსებობს მათი მხრიდან გარკვეული არგუმენტაცია, მაგრამ ის ახლა რაც ხდება ბათუმში, ეს არ ჯდება ლეგალურ სამართლებრივ ჩარჩოებში და ეს უნდა გაითვალისწინოს ყველა მოქალაქემ, რომელიც მოლოტოვის კოქტეილს ესვრის სამმართველოს ეზოში, თუ საგზაო მოძრაობის ნიშნებს აძრობს ბოძებიდან, ან გადაატრიალა უკვე პოლიციის მანქანები, ეს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება იყოს გამართლებული. ბუნებრივია პოლიციამ უნდა გამოიძიოს ის ფაქტები, რაც ეხება მოქალაქეებზე ზეწოლის ფაქტებს და ამ ადამიანებს აქვთ დასაბუთებული პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ პოლიციამ გადაამეტა თავის ძალაუფლებას, როცა
ბათუმი პლაზასთან მიმდინარეობდა მოვლენები და ეს არის მათი ვალდებულება, რომ აბსოლუტურად ზედმიწევნით მიუკერძოებლად გამოიძიონ, მაგრამ ეს ცხადია, ეს თუნდაც დასაშვებობა ასეთი ფაქტები არ ამართლებს მოქალაქეების აგრესიას და იმ დამოკიდებულებას, რასაც ისინი ახლა აჩენენ ქალაქის ან სახელმწიფოს საკუთრების მისამართით, ბოლოს ეს მათი საკუთრებაა პირველ რიგში. და მალხას თუ ადგილზე იმყოფები, მინდა გკითხო, ცეცხლის ლოკალიზება თუ ხდება სახანძრო მანქანები თუ არის ადგილზე? სამწუხაროდ ვერ ვხედავ ცეცხლმაქ საშუალებებს სახანძრო მანქანების მე დავწერე კიდევ ჩემს Facebook-ის მიკრობლოგზე რომ ორი მანქანა იწვოდა კერძო მესაკუთრების ეს არის პოლიციის კუთვნილი მანქანები და მოვითხოვე რომ მოსულიყო სახანძრო მანქანები თუმცა არ მინახავს განსხვავებით სასწრაფო სამედიცინო დახმარების ეკიპაჟებისგან რომლებიც მრავლად დადიოდნენ და როგორც იცით ათეულობით მოქალაქე მოათავსეს საავადმყოფოებში გარკვეული დაზიანებების გამო და რამდენიმე მათგანს სჭირდება სერიოზული სამედიცინო დახმარება. ასეთი ვითარება გიორგი ამ დროისთვის მალხას ჩვენ როგორც დავით მაციკაძემ გვითხრა აქციის წევრების მხრიდან აგრესია შეინიშნებოდა სასწრაფო სამედიცინო დახმარების ეკიპაჟის მიმართაც. არ მინახავს, ვერ დაგიდასტურებთ ამ ინფორმაციას, იმიტომ რომ მე ოდნავ მოშორებით ვიყავი, ვიდრე ეპიცენტრი დაპირისპირების და შესაბამისად ვერ გეტყვით. მე დავინახე ორი მოქალაქე, რომელიც მიუძღოდა წინ სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანას, რომ გაიკულიათ გზა დაზარალებულებისკენ. მადლობა მალხას ჭკადუა იყო სატელეფონო ხაზზე და დაახლოებით 9 საათის წინ განცხადება გააკეთა საქართველოს პრეზიდენტმაც გიორგი მარგველაშვილმა. პრეზიდენტი ბათუმში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს, ქვეყნის პირველი პირი ყველა მხარეს მოუწოდებს შეინარჩუნონ სიმშვიდე და არ დაუშვან მოვლენების კიდევ უფრო მეტი ესკალაცია. ბათუმში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით მოვუწოდებთ ყველა მხარეს შეინარჩუნონ სიმშვიდე და არ დაუშვან მოვლენების კიდევ უფრო მეტი ესკალაცია. მუდმივ კონტაქტზე ვართ პრემიერ-მინისტრთან და შინაგან საქმეთა მინისტრთან. მიგვაჩნია, რომ დაცული უნდა იყოს შეკრების უფლება და გამოხატვის თავისუფლება, თუმცა ამავდროულად პატივი უნდა ვცეთ სახელმწიფო ინსტიტუტებს და კანონს დაუშვებელია ნებისმიერი ფორმით ძალადობა. გვესმის, რომ აქციის მონაწილეებს შესაძლოა ჰქონდეთ პროტესტის გამოხატვის გარკვეული მიზეზები, თუმცა ასეთ დაძაბულ ვითარებაში აუცილებელია სასწრაფოდ განიმუხტოს სიტუაცია და დაიწყოს გამოძიება. ხელისუფლებამაც და აქციის მონაწილეებმაც ყველა წინაპირობის განეიტრალებაზე უნდა იზრუნონ, ნათქვამია პრეზიდენტის განცხადებაში. და სატელეფონო ხაზზეა სახალხო დამცველის ოფისის ხელმძღვანელი ციალა ქათამიძე. ციალა, მოგესალმებით. თქვენ შეფასება თუ შეიძლება, გქონდა თუ არა უფლებების დარღვევას ადგილი და როგორ შეაფასებთ მოგესალმებით. მიმდინარე მოვლენებს? აქტიურად ვაკვირდებოდით მონიტორინგს ვახორციელებდით აქციის დაწყების მომენტიდან ამ მომენტამდე ვიმყოფებით აქციის მიმდებარე ტერიტორიაზე. ეხლა ტექნიკის ხმა რამდენად ჰქონდა პოლიციიდან სამსახურებს გადამწევის ფაქტებს ადგილი ან აქციის მონაწილეების მხრიდან რაიმე ტიპის სამართალდღეობა სადაც ფიზიკურად არ შეგვიძლია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დისლოკაციის ადგილზე მიმდინარეობს, დისლოკაციის ბევრი ადგილია სადაც თქვათ ხდება სხვადასხვა ფიზიკური დაპირისპირება პოლიციის წარმომადგენლებს თუ აქციის მონაწილეებს შორის შესაბამისად შეფასება იმისა, რამდენად ჰქონდა ადგილი, როგორც ზემოთ აღნიშნეს, დღეს შეუძლებელია, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც თავის დასაწყისში აქციის სახალხო დამცველმა აღნიშნა, რომ მნიშვნელოვანია სიმშვიდის შენარჩუნება ორივე მხრიდან, პატრიოტიზმის ხმები აქციის ორივე მხრიდან და არ ვიცი ფიზიკურად სიმშვიდე ჯერჯერობით არ არის ქალაქში, როგორც თქვენ კადრებში ნახავთ და შეფასებას ალბათ შემოგთავაზებს უახლოეს ხანებში სახალხო დამცველის შეფასებას კონკრეტულ საკითხებთან მიმართებაში. ციალა, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, თქვენ მოინახულეთ დაკავებულები, თავის დროზე როცა ისინი დაკავებულები იყვნენ, რა განცხადებებს აკეთებდნენ ისინი, იყო თუ არა? პირველად შევედით ექვსე დაკავებული, რომელიც აქციის მონაწილეები იყვნენ და ანუ აქციის დროს დაიკავეს
პოლიციელებს მხრიდან უფლებასწრების გადამეტყვის ფაქტს ძალადობის მხრივ ადრე არ ქონია, თუმცა არის ხვალ შევხვდებით ამ ადამიანებს და შესაბამისად საქმის წარმოება გრძელდება ამ საკითხთან მიმართებაში და ეს იყო წინასწარი ინფორმაცია, რომელიც ეხებოდა თქვათ შეხვედრასთან დაკავშირებით და ეხა არ ვიცი, ხვალ ზეგ გაგრძელდება საქმის წარმოება და დეტალებზე ალბათ შემდგომ დღეებში უკეთესად შეგვიძლია ვისაუბროთ. მადლობა ციალა. მადლობა. სახალხო დამცველის საჭარის ოფისის ხელმძღვანელი ციალა ქათამიძე იყო სატელეფონო ხაზზე. და მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დაახლოებით 4 საათის წინ აჭარის პოლიციის მთავარ სამმართველოსთან სპეციალური დანიშნულების რაზმი გამოჩნდა, რომელმაც აქციის მონაწილეების დაშლა დაიწყო. აქციის დაშლის მიზნით სპეცრაზმმა ცრემლსადენი გაზი არაერთხელ გამოიყენა, მანამდე კი აქციის მონაწილეებმა სპეცრაზმის წევრებს და სამართალდამცველებს ქვები დაუშინეს და იყო აგრესიული ქმედება მოქალაქეების მხრიდან სამართალდამცავების მიმართ. ამის შემდეგ სპეციალური დანიშნულების რაზმი პოლიციის შენობაში შებრუნდა და შენობის ეზოში განლაგდა. შემდეგ კი სამართალდამცველებმა აქციის დაშლის მიზნით კიდევ ერთხელ გამოიყენეს ცრემლსადენი გაზი. თუ ვინმე თათრები გონივართ, ხომ დავხვდებით როგორ თათრები. და შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი მღებრიშვილი აჭარის პოლიციის დეპარტამენტის ადმინისტრაციულ შენობაში საგანგებო თათბირ სამწუთებში მართავს. გიორგი მღებრიშვილი აჭარაში შექმნილი ვითარების გამო ჩამოვიდა. შინაგან საქმეთა მინისტრმა ბათუმში დაკავებული პირები უკვე გაათავისუფლა, როგორც გითხარით, 6 პირი იყო დაკავებული. როგორც გიორგი მღებრიშვილმა ჟურნალისტებს განუცხადა, აღნიშნული პირების გათავისუფლების თაობაზე აჭარის მთავრობის თავმჯდომარის თხოვნა გაითვალისწინა. შინაგან საქმეთა მინისტრის განმარტებით, გათავისუფლების მიუხედავად აღნიშნული პირების წინააღმდეგ ადმინისტრაციული წარმოება არ შეწყვეტილა. და ასევე როგორც იცით, აჭარის მთავრობის თავმჯდომარე ზურაბ პატარაძე სტამბულში იმყოფებოდა, როცა აქცია დაიწყო ქალაქში. შექმნილი ვითარების გამო ის სტამბულიდან უკვე გამოემგზავრა და ალბათ რამდენიმე უკვე 1 საათში ალბათ ის ბათუმში იქნება. და ჩვენ მოგაწყვით ამ ინფორმაციასაც დროთა განმავლობაში.